prezidenta sa archivom, sem poručio ne archivulja prezidenta, meni Gerardu iz Brsovu kandidac, a je čeo da sa samom postavljaju. Ну, чем же спирада, როგორც ერთი პიროვნებისთვის მისაღები კანდიდატურა არის. Თავისი გავლენილი მოღვაწეობით, თავისი ცხოვრებით და ასაკითაც. თუმცა ის მოღვაწეობდა შევარანის პერიოდში. ეს რაიმე ხელსაშლელი ფაქტორი ხომ არ იქნება მისთვის? მაგას მე ავთვლი ახლა, მისთვის უარყოფით და უარყოფით და დამახასიათებლად. ყოველ შემთხვევაში იმ პერიოდში არ გამიგია მასზე ცუდი რამე. პირადად თემხრობი ქალბატონი ანა დოლიძეს კანდიდატურას. ეს გოგონა არის ძალიან განათლებული, გადასულია რომ იყვნენ ევროპულ სტანდარტებზე და დღეს არ არის ის დრო რომ ისე უკან დაუბრუნდეთ და დაუბრუნდეთ რა ვიცი აი რომ შევარნაძის დრო. მე ძალიან მომეწონა პრეზიდენტის მიერ დასახელებული კანდიდატი. არა თუ მომეწონა, ძალიან კმაყოფილი ვარ. დიდი მადლობა პრეზიდენტს. ესე იგი, პირადად მე ძალიან მომწონდა კანდიდატურა ხეცურიანის, ჯონი ხეცურიანის. ზაქარია ქუცნაშვილი. დოლიძეს კი. რომელს გამოაჩენთ? მე მაგას ნინო. ქვენეთაზე.